Shabat Stavla is the Bahal Sastavot of Ganat Lebis Saministro Siaklebit, Teba, Romlebit Sasko Ganat Lebis, Titmis Ola Mimar Tuleba Sheheba, Sagan Matlo Resources, Usap Tobas, Psychosocial Service, Saseve, Tamat Ebit Askola Shida Energeba, Ahali Skolis Modeligar Olits Lebebia, Skolis Garishi Active Webis, Matulebit Dasheshendek. Tumsa Ramdinim Skola, she sits not quatrom, Sastavlo process dates a vertical Dagwian, a bit as a tips is Skola, or Samikoris Dagwian, a bit. Sam Scola, she misses of Gower got chance to umreptaner tetaque get with Cornish Mashtabits, Alskanahlebul infrastructure, Exas, Ormuts, Cola, Seknebas, Ormuts datum, the Scolis Pshenable Variabilitatias, Municipal Rigamitarabis Pondi, Akhotelus, Armogitans, Umreps, Kantlebis Ministries Modile, Irina Bulazem, Ilia Begiashuli, Regional Gamitarabis at Infrastructure Ministries Modile, David Abatadze, Municipal Rigamitarabis Pondis, Ahmas Rulebeli, Directoris Modile, Mogesalmavit, Baton Ilia Mutit Quangan. Principle is a certain project, a project San Jose, a certain project, a certain ministry, infrastructure, a certain municipality. And actually, we have a lot of testimonies. We have a lot of infrastructure, a lot of colleagues, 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 a lot of ეს არის უკვე სამი კომპონენტისგან შედგება, ესაც განათლების სამინისტრო, ინფრასტრუქტურის სამინისტრო და თვით მუნიციპალიტეტები, ყველა მუნიციპალიტეტი, ვიზე ჩვენ ხო საუბრობთ. აქ რამოდენიმე მნიშვნელოვანი ფაქტორი მინდა გამოყო. Ერთი ის რომ ამ ბოლო დროს ხშირად გავრცელდეს ინფორმაცია, თვით მართველობა იღუპება და ასე შემდეგ პირიქით, ეს პროექტი ზუსტად ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო და ნათელი მაგალითია იმისი, როგორ ვითარდება თვით მართველობა, როგორ გადადის თვით მართველობაში ფუნქციები, არა მარტო ფუნქცია, არამედ თავის ფინანსურ რესურსებზე. Და ამ კონკრეტულ შემთხვევაში რა ფუნქციებზე საუბრობთ? Აი ეს ზუსტად თვით მართველობაში წელს პირველად თავის ისტორიაში 40 მილიონი ლარის 640 პროექტი განახორციელა თვითმმართველობამ სკოლების მცირე სარეაბილიტაციო სამუშაოებს. Ეს არის პირველი პრეცედენტი. Ძირითად რა სამუშაოების და მოგახსენებთ, ეს პროექტი რატომ იყო ერთობლივი, რომ სწორედ უნდა ყოფილიყო გამოკვეთილი პრიორიტეტები, პოლიტიკა განათლების სამინისტროსი ხო? Საუბარი რაზე ხო? Სიმართლე რომ მოგახსენოთ ირინას დამეთანხმება Slat Sahar Belo situation are going to change. Italian Zime situation. Me makure boshe vaxenim tunda tsakhlo khodam tsoyli zangarish sada tsau berobsa tsoyli zertele bishe usaba mo bazetana medro standard tebtan hara izoli rebuli da sare moto sapir fare shoye biga umarta vik analizatsia. Ekus region shi shi isavla asra sa jaro skola zirta tes magam tian regioni saplab sekhe ba kala kebshi tsart tu ise sakhlo belo mgomare uba. Tam sa interesu ara sam ram mashta bi sam shoye biga kete. Ki ai zustat uret ertobli mushab bishe dek zustat ეს იყო რო სწორედ გავსაზღვრეთ პრიორიტეტები. Ორი თემა ასე უნდა დავინახოთ, რომ ნებისმიერი სკოლის შენობა ან სრული რეაბილიტაცია, რასაც ახორციელებს მუნიციპალური განვითარების ფონდი, წარმოიდგინეთ, ეს პროექტი არის დაახლოებით 6-დან 1 წლამდის, შეიძლება 2-წლიანი პროექტიც იყოს, გააჩნია მასშტაბს. ახლა წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ ხო ვერ დავკეტავთ ყველა სკოლას იმისთვის, რომ ედრულო ჩავატაროთ რეაბილიტაციას. Ჩვენ გვაქვს სულ 3 თვე. Ეს არის ივნისის 15 რიცხვიდან სექტემბრის 16 რიცხვამდე. Ამ 3 თვეში უნდა Как это с проекта? Техникуры давали бы проекты. Если проекты у нас сейчас рулят, с кому сходить там? Как это мы придумаем, да че? Изле вас сам тоже укуса обшавы не дает. Что это будет? Проблема еще у нас. Ну, это социальный процесс циклиары, тау и там было. Да, хай школе писали, раз мы вися убрали. Ай, зустат ван гуниварки. Ибо, дурай, тут это свадьбы бирать, ситка хуагар гадай, это все, кое-что. Ара, ара, ура, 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 Гамодина Рикида, что я вам испугал, балкон, да, рокола школа, да, вот это, да, халишену, багушену, да, релокация, да, вот это, да, балшем, да, вот она садрат. Зуста там и там гадат, да, ро, это по бриот, да, вот это, не сет сам шабер, он или занял неактуальный, магали. Сахура, сайда не чадис тюма, хо, нонсенсиал, сахура, да, то, шин, то, это, сверга. Ромель регион школы, бедзи, тадат, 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 тадат,
I mean, loadings, so it was a Kadawan, Dawangre Tawashinet, Maget with an Exas for Mutis called Samas was Darvas College, Swell Certainly Motors Rig that Quince Albert Palangarga to Titran Gumaro Bashi Podan, and I forgot to call it. What was the Tertman Scholarship, Daihura, Agadahura, Hargadahuro Gaketa? Orasos Dot Sloshi, Ramdinilla, Daihar Jampa, Some to Sam, She's a bomb is at region if she got the Ahali company, B, Sorelli, Squilly, Assistant, Romans, Akans, region sector schedule. Amada Sakmus Adgilubri Musakloba. Augustus Monatsemit, Magalitat Adgilubri, Project MC, Aramartos College Project, Hutmet, Tasikatsepo, the second Adgilubri. May Mr. Luziara Magdarsun of Condesro, Ragaz Harvese Biarik, Hyoxos or Muts Projectia, words with the Twitman Tulova, Spada Badra Business Service with the Radkwana. Shale of a gamble in the skidders gamble in the Varagaz Harvese Vetu Samu Pareba, Magram. Yes, Gamus sorry about the SRT. Meore, it was at Shemtovi, or the set called Company of Verdad, the Sam showed the Chow Saint Ahal Company Shemo Panamoguzia. It was Shemtova, or the set called Project Ariko Jansari, Project Moguzia, Misgada Ketuada. I just at this at the school. I was practicing it's the Buddha Manam Derator Mokta machine approached Shepasta, Edhil Shepasta, Orgil Shepasta, the Mimedit and Wadabon. I can go on dinner, this at the school, Raskum Zanet, Memina Pirolix, the Buddhist Moha, the Mutsa Pepsa, the Shoblins, Magram, no, as Social security is the treatment of us, is the business, is the return. But nice as or not that's all as a Rovisa brought, but on David. Congratulatraira Samusha Vigaget, Tatano Chabare Bulia to Darcha is at his colas at the Utsile Belia Remonti Darga get Tamet upset. Mogas Almevit, Femius Almevich, and Smaku rebels. I'm Sakitanda Shiro with Minamogas and Notrogant, Levis Amish, Lostanet, at Israsat Municipal Gant, Arbispondia Hortiel, Cesaris, Ahali program, Ahali Hedora, Sasquia, project. Შენებლობის ერთობლივად ტენდერი ერთ პაკეტში ამ ეტაპზე ჩვენ უკვე გვაქვს 50 კონტრაქტი გაფორმებული და მთელი ხედვა მდგომარეობს რაში ჩვენ მივიღებთ 50 ახალ არქიტექტურულ ხედვას სკოლებზე რომელიც არის 20 ბავშვიდან დაწყებული 600 ბავშვით დამთავრებული სამშენებლო სამუშაოები 10 სკოლაზე უკვე დაწყებულია ეს 63 ერთეული არის ახალი სკოლა. ეს ახალი საუბრობთ ახალ სკოლებზე. კი ბატონო, რომელიც სრულიად ახალი სკოლა აშენდება ყველა რეგიონში, საქართველოში არის გათვლილი და ამასთან პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობს საპროექტო დოკუმენტაციის მომზადება უკვე 97 ერთეულ სკოლაზე, რომელიც ექნება სრული რეკონსტრუქცია, ანუ საძირკვლის გამაგრებიდან დაწყებული, კედლების, ახურავის შეცვლა, გარე ინფრასტრუქტურის მოწყობა, სპორტული ინფრასტრუქტურა, ანუ ორი მიმართულება გვაქვს არჩეული და განათლების სამინისტროს და ინფრასტრუქტურის სამინისტროს სრული ჩართულობით. Და როდის დასრულდება ეს პროექტები? დასრულება, ძირითადი პროექტების დასრულება დაგეგმილი არის 2020 წლის აგვისტოს თვეში, რომ უკვე სექტემბრის თვეს მოსწავლეები შეხვდნენ ახალ სკოლებში. Არის რიგი სკოლები, როგორც მოგახსენეთ, ანუ 600 ბავშვიანი საკმაოდ მასშტაბური სკოლები, რომელიც დასრულება უკვე დაგეგმილი გვაქვს 2021-ის გაზაფხულისთვის, რომ ასევე სასწავლო წელს დავამთხრიოთ და პრობლემა არ შევქმნათ თუნდაც მიგრაციის ან რელოკაციის ბავშვების კითხვით. ხალბატონო ირინა, ახლა მთავარ სიახლეებზე გადავიდეთ 2019-20 სასწავლო წელს რასი ახლებით ხდება განათლების სამინისტრო რომ ჩამოგვითვალოთ ყველაზე მთავარი საკვანძო ცვლილებები. Მოგესალმებით კიდევ ერთხელ. Მთავარი ძალიან ბევრი სიახლე გვაქვს ახალ სასწავლო წელს. ცხადია ვერ დავფარავთ ყველას ამ ეთერში, მაგრამ იმედი მაქვს რომ სამწუხაროდ ამდენ გავაგრძელებ. Ახალი სახელმძღვანელოები მოგეხსენებათ ახალი გრიფირების პროცესი გამოვაცხადეთ ჩვენ შარშან ოქტომბერში თვისობრივად ახალი სახელმძღვანელოები შევა მე7 კლასში. Წელს მე7 კლას დაემატა ახალი საგანი მოქალაქეობა, რაც არის
სამოქალაქო განათლების მიმართულება და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხებია იქ ასახული, მაგალითად იგივე ჯანსაღი ცხოვრების წესი, ფინანსური განათლების ელემენტები, ადრეული ქორწინება, ტოლერანტობა, ზოგადად ასე ვთქვათ, პიროვნების განვითარების სხვადასხვა ფაზები, მათ შორის თინეიჯერობის ასაკი და ცნობიერების ამაღლება, მოსწავლების რა ხდება მაგ დროს, ასე ვთქვათ, ფიზიკურ თუ ფსიქოლოგიურ ნაწილში. სკოლების უსაფრთხოება არის მნიშვნელოვანი, ინფრასტრუქტურასთან ერთად ეს არის ერთი აუცილებელი პირობა, რაც სკოლებში უნდა არსებობდეს იმისთვის, რომ მოსწავლემ მაქსიმალურად თავი გამოავლინოს. ორი ახალი ფსიქოსოციალური ცენტრი დაემატა, 8 ცენტრს, ეს არის ახალციხეში და ზუგდიდში, სადაც 24 საათიან განმავლობაში მიიღებენ მშობლები და მოსწავლეები ფსიქოლოგებისგან კონსულტაციას. მანდატურები შევა სექტემბრისთვის 51 სკოლაში და წლის ბოლომდე დაემატება კიდევ სხვა სკოლები იმისათვის, რომ პრაქტიკულად ყველა მასშტაბური სკოლა დაფარული იყოს მანდატურებით და იქ სადაც დავაზუსტოთ, მოდით, აი უსაფრთხოებაზე პასუხისმგებელი პირი დაინიშნა ყველა სკოლაში, განსხვავდება მანდატურისგან. წესი არის დამტკიცებული განათლების და შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთობლივი, რომელიც განსაზღვრავს, რომ იმ სკოლებში, სადაც მცირე რაოდენობის კონტინგენტია, იქ მანდატური არ შედის, იქ ადგილობრივი სკოლის სხვა, ასე ვთქვათ, პირი მასშტაბური ლებელი ან ადმინისტრაციის წევრი გადამზადდება, აღიჭურვება ზუსტად იგივე უნარჩვევებით და ტექნიკით, მეტალოდეტექტორებით და ასე შემდეგ, და აი ესეთი უსაფრთხოებაზე პასუხისმგებელი პირები 200-ზე მეტ სკოლაში დაინიშნენ, გადამზადდნენ, აღიჭურვნენ, ასე რომ იქ სადაც მანდატური არ არის, იმიტომ რომ სკოლა არის მცირე, იქ იქნება უსაფრთხოებაზე პასუხისმგებელი პირი და ისინი მიიღებენ სახელფასო დანამას ჩვეულებრივად. დიახ, უნდა დავასრულოთ სამწუხაროდ 10 საათია, სასაუბრო კიდევ ბევრია და მე თქვა რომ სახელმწიფო პოლიტიკა უბრალოდ კიდევ ერთხელ მინდა რომ გავიმეორო, რომ ოქტომბრიდან დირექტორებს, ადმინისტრაციას, მასწავლებლებს ყველა სახელფასი ეზრდებათ და დავიწყებთ უკვე 6000-ზე მეტი პედაგოგისთვის სახელმწიფო ჯილდოს გაცემას ოქტომბრიდან. ძალიან კარგი. ძალიან კარგი, ვულოცავთ სასწავლო წლის დაწყებას მასწავლებლებს და მოსწავლეებს.